დუდა შემოვა ცოტა ხანში სანაძე მოედანზე. მითაძე, თორნიკე. ეხუანჩო და მეორე კაცი გადმოიპანა, ერთი ვიღაცა უნდა დარჩეს სალიელი. მამუ აიპასია. ჩააგდო გოგამ 24-22. სწრაფად შევუტივეთ, რომ მერე დრო დავატოვოთ, ისე მე მგონი არ იქცევა კამარი ესე და ბოლო შედეგას ვაძლევთ როგორც ჩანს ესპანეთს. მამუ. თორნიკე. მიდი რა. ოთხი ნაცვლია. არის დიდი არის ალბათ ტაიმი მოვიგოთ 37-33 მეტრზეა. ამოირბინა სანდრომ. მამუკელაშვილი დაუტოვა ბოლდვინს. მოაშორა გოგამ ორი კაცი ბოლდვინს, მერე თორნიკე, მამუ დრო იწურება. ზემოდან შორეული ტყორცლა მოუწევს. ბოლდვინმა ისროლა ჩააგდო!